ქალებო, ვინც ეხლა იწყებთ ბიზნესს, ვინც ხართ დამწყები და გჭირდებათ ჩემი გვერდში დგომა. მე როდესაც ვიყავი ძალიან ცუდად, ყველა ძალიან გვერდში ჩამომიდექით, უდიდესი მოტივაცია მომეცით და მინდა რომ რაღაცით მაინც დაგიბრუნოთ 1%-ით ჩემი სიყვარული. ამიტომ ვისაც გონიათ რომ ბიზნესში არ შეიძლება ან გეუბნებიან იმას რომ ვერ გამოვა, ან პიარი გჭირდება ჩემი სახით. შეიძლება ბევრი ფოლოვერი რამოდენმით არ მყავს, მაგრამ რაღაც ჩემი ძლია რომ ხარში ამოგიდგეთ და დაგისთოროთ ძალიან დიდი სიამოვნებით უფასოდ, რა თქმა უნდა. ზოგადად მე საქართველოში ძალიან იშვიათია რამე კომპანია გერჩიოთ ან გავარეკლამო. ჩემ გვერდს თუ ხედავთ, მხოლოდ თამო სკინით, თამო კოსმეტიკს და ბიუნისი, ჩემი ახლანდელი პარტნიორი კომპანია მორჩა. იშვიათია მართლა რამე თუ არის რომ მე ვთქვა ან რაღაცა. ოღონდ ერთი თხოვნა მექნება. უნდა იყოს თქვენ რასაც ხელს მოკიდებთ და რაც ბიზნესი გექნებათ, კარგი ხარისხის. მე შეიძლება მილიონებით გამომწერი არ ამყავს, მაგრამ მე მენდობა ხალხი ასე თუ ისე უყვარვარ ხალხს, ასე თუ ისე კი არ უყვარვარ ხალხს და უდესი არ ვიცი, ნდობა მაქვს მათი და არ მინდა რომ ეს ნდობა გავაფუჭო. ამიტომ ძალიან ვთხოვთ, ვინმეს თუ გააქვთ ბიზნესი და გინდათ რომ გაიცნოს თქვენი ბიზნესი საზოგადოებამ და მე დავსთორო და გავაზიარო სოციალურ ქსელში, Instagram-ზე, სტორებში დიდი სიამოვნებით დაგიდგებით მხარში ერთადერთი კიდევ განმეორდები რომ ძალიან მინდა რომ ეს იყოს ხარისხიანი, კარგი ხარისხიანი პროდუქტი, რომ ესე ამაყად დავდგე და დავსვარ და ვთქვა რომ ეს არის ამისი და ესე და ესე. მართლა. და მე თქვენს გვერდით ვარ. და ვიქნები ყოველთვის. რაც შეეხება თამოსკინის მოდელებთან დაკავშირებით, ოღონდ ეს მხოლოდ ქალებს ეკუთვნით. ქალებს და არავითარ მამაკაცებს, მხოლოდ ქალებს. არ გიწვნოთ კაცებო, ფოტოში გიხდით. რაც შეეხება ფოტოსესიებს, შეგიძლიათ კიდევ გამოაგზავნოთ თქვენი ფოტოები ჩემს მეილზე და აუცილებლად, როდესაც გვექნება კიდევ მარკეტინგული გადაღებები, მნიშვნელობა არ აქვს ფერს, წონას, ვიზუალს. ჩემთვის ყველა ქალი არის ულამაზესი, ყველა ქალი არის წარმატებული, ყველა ქალი არის ძლიერი და ყველანი ხართ უნიკალურები. ძალიან მიყვარხართ, ძალიან ვაფასებთ გვერდში დგომას და იცოდეთ, რომ ერთი ადამიანი ვარ და ჩემი იმედი გქონდეთ. ერთადერთი კიდევ ბოდიში გიხდით თანხებს რომ თხოვთ ხოლმე. უბრალოდ ისე არის რომ მართლა არ მაქვს ხოლმე, ესეც მინდა ვთქვა და არ გამლანწყოთ, არ მიწყინოთ ხოლმე, თუ ყოველს ვერ გეხმარებით, მართლა ბოდიში გიხდით, მარემ ესეც მინდოდა მეთქვა. ღამის შტობისა.